მოკლედ, ესე იგი, მიზეზი თუ რატო წერ ხოლმე მე ხანდახან ვიდეოებს და რატო ვდებ ხოლმე ხანდახან, ეს არ არის უკვე მიზეზი იმის გამო, რომ რადგან სუდათ არის ჩემი საქმე ან რაღაცა ისეთი რაღაცა რა. ანუ ხვდებიან ეს ხალხი, ხვდები იმას, რომ ეს ხალხი არიან დადებილებულები იმ ადამიანებისგან, რომლებიც ავსებენ ძალიან სრულ ინფორმაციას იმ ადამიანის სიკვდილზე, რომელმაც ხა უყურეთ როგორ ვთქვათ რა, თავისი ქვეყანა იხსნა ბროტობისგან. ანუ ხვდებით ეხლა რაზე მაგ ეხლა საუბარი რა. მოგესალმებით ყველას, მონასულული კაცი არის გნარა დღეს შევილაპარაკებთ პატრაგის გარდაცვალების შემდეგ მოხდა ამბავზე რა მოხდა თუ რა ხდებოდა გლობის დღეებში და რები აკადრეს ამ აკაცუკებმა ესე რომ თქვა დავარქვათ ზოგი ამბობს რომ აკაცუკებდა რა ვიცი რატო არის არ მეც კი ხვდები უკვე რა ანუ ტიპებმა თქვეს რომ თქვენ კეფთახვანის ცემულებივით რატო იცევითო ანუ ეს იცი როგორ დიალოგი არის რომ პროტესტანტები რო გეტყვიან ხო იცი რომ რაღაცას თქვენი ხატებია და ეგეთი დიალოგი გამართეს ამათებს რა ხო და ტიპებს მე რატო გიკვით რომ საქართველოში არ ბევრი ყველას მნიშვნელობას არ აქვს რა და თქვენ რომ ეხლა მაგალითად რა ვიღოთ ეხლა LGBT-ს დროშა რომ პატისავცემთ კეფთაყვანობთ ეგ რა არის მაშინ გამაგებინე თან გეომნებით ტიპები არიან სატანები და ისეთი დებილები არიან რომ ამას წინათ დავინახე თუ არა შემოხვდა ეს ვიდეო რომ მაუ თქვენ რა კეფთაყვანს სემთ პატის თუ რა არის რა არის რა ვიცი ხა როგორ თქვა სიტყვა რომ ცუდად არ გამომივიდეს მაგრამ რა ქნა მაინც მაგრამ ესეთი სიტყვით მოგმართავენ თქვენ ქრისტიანობა და ჩვენს მოგმართავენ ქრისტიანები მართლმადიდებლურ ქრისტიანებსა და კათოლიკე ქრისტიანებსაც ვინც ახართ რა ეხლა უყურეთ ვიდეო მესანავე ხა დავიწყებ ხო ძალიან გთხოვთ რომ ეს ვიდეო გამოიწეროს ვიდეო კი არა დაალაიქოს ვიღაცებმა რომ რაღაცა მაინც შეიგნო ჩემი სიტყვებისგან რომ რაღაცა მე აღარაფერი გულზე არ მოხვდეთ რა ხო და ეხლა უყურეთ ნიკაპერის მოგე ჩავწერე ორი ვიდეო და ვილაპარაკე იქ სრულად ყველაფერი სიმართლეთ, მაგრამ ერთი ადამიანი წერდა იმას, რომ შენ ძმაუს იმეკაცისგან აკეთებ ასეთ რაღაცებს, იმას აკეთებ, ასეთ აკეთებ. მე ჯერ ესეთი გეუბნები, იმეკაცი ხანდახან უყურებ ხოლმე და ვაფიქსირებ ჩემასაც, რომ რა მოხდება და რა მოხდება თუნდაც მომავალში რა, საქართველოს ეხლა უყურეთ მე დაუწერე იმ ადამიანს რომ საქართველოში ეხლა ცოტა ხანში ესე თუ რა მალი მოხდა შეიძლება საქართველო აღარ იყოს და ხვაზეყათ რა ხო და ეხლა უყურეთ ტიპებს მე რატო გეწვით ხოლმე რაღაცები იმ ადამიანებისგან ვინების ვარჯიშობენ და თქვენ როგორია რომ სტერეოტიპზე არიან მაგათგან ცუდი სიტყვები წამო მე და მე კიდე გულზე მოგხვდებათ ხოლმე ხანდახან და მე რატო გიგეთ ყველაფერი რომ საქართველოს ესე დღეში არის თქვენი იმბეცილიზმის გამო მაგალითად ეხლა როგორ ავიღოთ რა ეხლა ამ ვიდეოს განახევთ იმ ვიდეოს რომელიც ეხლა ვილაპარაკა მე და ასე რომ ვინც ეხლა ნაც მოძრაობები და ხარდაქოცები ხართ მე თქვენს ტელეკომპანია იმედს და თქვენს ტელეკომპანია ფორმულას განძღავ იმიტომ რომ ტიპებმა როგორ ვთქვა რა ტიპებს ხანდახან ეწვით ხოლმე სიმართლე კონკრეტულად ოპოზიციის მხარეს რა და ეხლა უყურეთ მე თქვენ რატო გიგვით ეხლა საქართველოში რომ ყველას რატო არ ბევენ მithumetes 9 წლის წინ რა ვიღოთ რატო არ დაარბიეს ხალხი და ასე შემდეგ და მე კიდე ყველაფერი გულზე რატო ხდებათ მიგვს რა ეხლა უყურეთ მე პატრიარქი ძალიან მიყვარდა ეს ადამიანი როგორ გითხრათ 2026 წელი რო დაიწყო ამ ადამიანმა ისეთი მოგმართ თავი მეგონა რომ არ ვიცი რა ვთქვა რა კარგი ადამიანი იყო როგორ ვთქვა და ძალიან შესულილი იყო და ისინი ხმით გამოცემდა ლაპარაკს რომ თითქოს გეგონება რაღაცა არსება იყო რა მაგრამ ეხლა უყურეთ სანამ მე კულტს მეძახდნენ კულტის წევრი ხარო შენო და ტიპები ეგრევე დაეწვათ იმის გამო რომ შენ ძმაო ვიცი რა არის 2013 წელს თურმე იმას დაარბიეს და ის მოარბიეს და იქ დაახვრიტეს და ეგ ილია მეორის არ შეესაბამება რასაც თქვენ ახლა ლაპარაკობთ რა ადამიანი უკვე მკვდარია მაგას თქვენ ვეღარაფერს ვეღარ შესულის რა მოხდა თურმე 1000 წლის წინ ან 2000 წლის წინ ხო და არ ვიცი და მე თქვენ კიდე გიკვით საქართველოში თურმე რატო არის ესეთი საშინელი მდგომარეობა და მე კიდე გიკვით რაღაცეები სულ იმბეცილიზმი მასაცემად რო გითხრათ რა საქართველო იყო ქრისტიანული ქვეყანა როდესმეც მაგრამ
ხვაზე ხარ რა ადრე იყო კერძაყვანისმცემელი რელიგია მაგალითად ქართულთა თვითყოფადობა თუ რაღაცა ეგეთი იყო ხო და ეხლა უყურეთ ტიპებს ახლა ისეთი რეფერენსები აქვთ აი როგორ გითხრათ რა აი ამერიკაში ისეთი რაღაცები რომ მოხდეს ხო აი ტიპები პატისაც მე არ მიცემენ იმ ადამიანს რომ აი თუნდაც ახლა აი ადამიანი გარდაიცვალა მე რა კაცო აი ეგეთი მომენტია ზუსტად აქა და ყველაფერი ამერიკისგან რატო გამოგაქვთ აი ყველაფერი არ ვიცი რა შენ იყო და ეს ვიღაცა ნიკაბერიზო ვიღაცა ჩემი ფეხები რო არის და საქართველოს პატრიკს რო ბუდიში და სიტყვებით რო აჯვავს აი თარკიდეს ცხოვრობს სხვაგან რა და ტიპს აიგრები აეწვა და დააბლოკა და ანუ შენ და ჩაიჯვა რა თან კიდე მე კიდე ტიპს უკვეს რომ რატომ დაწყობენ მე რატომ ვარ სულ ძალადობაში მე და ასე შემდეგ ნუ არ ვიცი რა მე აღარ დამიწეროს ვიღაცა იდიოტმა რომ იმას რომ შენ ძმა ვიცი რა არის ქვეყანაში ის გინდა დაბრუნდეს საბჭოთა კავშირიდან რა ნაცისტური იმაზე გადავიქცეთ ეგ არაფერი შუაში არ არის ადამიანი ტიპი არის გეი და მეკოს აი ზოგმა გეებმა პიდარასტმა ხალხმა რატო არ გააკეთა ესეთი ვიდეო როგორც აი ხა მაგალითად ნიკაბერიზე არის და ტიპებს მე კიდე ხა გუზი რომ მოხდებოდ ხომ ხადახანი ადამიანის გომიც ქრისტიანი არის და იცის თავის ქრისტიანობას და მე კიდე გონიათ რომ ჰომოფობები არიან ეგ ძალიან გასატეხი ამბავია მე გონი ჩემი აზრით რა და გუზი რომ ხდებოდ ხომ ტრაკი რომ გეწვებათ ხანდახან მე კიდე თავი მგონიათ აი ვიღაცა მაგარი ეინშტეინები რა ხო და მოკლედ ეხლა მე გაჩვენებ ვიდეოს რომლებმაც არამედ აი ქრისტეკიაშია მიაყენეს შეურაცხყოფა არამედ მიაყენეს პატრიკს და თელ საქართველოს აი 5 დღე დავინახე რომ ქართველი იყო აი მინა გაერთიანებული რა და ესენი კიდე ეხლა რომ გამოდიან და იძახიან ეს რა ხალხი იყო ცოტა ნაგატი იყო და იმადაგაც ეძახიან აი ვინც გამოდის ეხლა 15 კაცი ეხლა მართლა და იმაზე ეხლა ძალიან ბევრი არისო ეგენიო რა სამწუხაროდ ეს კულტი შექმნეს ქართველებმა პატრიარქს ეხლა დავიწყოთ იქიდან რომ თქვენ ეძახეთ იმ ქართველებს რომ აუ ქართველებმა ესე იგი ეს კულტი შექმნეს რა შუშია ქართული კულტი გამაგებინეთ ხალხო ადამიანი გარდაიცვალა გლოვოვერ ხალხი და ეს ხალხი ეს წესილი ადამიანებიც არ არიან უკვე და ტიპები გამოდიან იძახიან ქართველებმა ესეთი კულტი შექმნეს რომ ყველა უნდა აი ხატებად უნდა გამოხატონ რა შუაშია ეგ გამაგებინე აი რა შუაშია აი ხა ვიცი ეხლა ფორმულა თუ ვიღაცა იდიოტი ხა დამიჭრას იმას რომ აუ შენ როგორ შეიძლება რომ ჩვენზე ლაპარაკობ ასეც ეხლა შენზე გავაკეთე სიუჟეტს და ეგრევე აი დედაჩემი და მამაჩემი მეგონი შეიძლება ჩამოვართონ ტელეფონი მაგრამ აი თქვენ მართლა კერძაყვანისმცემლებო თქვენ აი თქვენი ბუდიში და დაჯმის დღე დადგა ეხლა თქვენი ხო გაგაცხოვებით რატომაც რა აი ეხლა მეორე ვიდეოზეც აღარ მინდა ჩავწერო ამდენი ვიდეო იმიტომ რომ მეტი წუთიანი ვიდეო გავაკეთო ეს ვიდეო და მეორე ნაწილს კიდე დავდებ თუ მოვიცნი რა საღამომდე რა ქისგან ამდენი ხალხის მისვლა იქ აი გაიგე ხარ ასამბობს რა აი ხა ჩემი სიტყვებიდან მე გამომდის ხომ ესეთი რაღაცა მაგრამ ხანდახან რა მაგრამ აი ეს ადამიანი კიდე რომ გამოდის იმას რომ აი და არგუმენტირებას რომ მოყავს იმის რომ აი ქართველებმა თუ მე კულტი შექმნეს რა და ეს დაგიჯება და არგუმენტირებად გეტყვი თუ რატო იყო ჩარლი მით უმეტეს ძალიან ცუდი და პატრიოტი რაღაცნაირად მარიქვა რაღაცები ის არ ყოფილა რა თქვენი აზრით რო გითხრათ აი ეს კაცია მამალია ვერ გაიგებ და მე მგონი გასაგებიც უნდა იყოს ის რომ არანაირმა ადამიანმა გამოხატა სუდი რეაქცია მათ შორის აი მაგალითად პატისაცემდნენ პატრიარქს მაგრამ ეგრევე რომ მოთავენ აი მაგიათ მიკროფონს აი და უთხრიან ვიღაცებს აი ასე ვთქვათ აი როგორ გითხრათ აი პირში და ეგრევე სიო აი მე უყურთ ვიღაცებს რატო ძალადობენ ესენი აი კაროჩი აი ილია მეორეს მენაცვალე ღმერთმა კარგად აცხოვროს მისი სული და აი როგორ ვთქვა რა აი ესენი მე ვიცი რომ წესიერად ვერ მიხვდებიან რატო იყო პატრიარქი ძალიან კარგი ან რატო იყო ცუდი ეხლა მე იმაზე გამოვლენ და დამიწყებენ ეხლა კომენტარებს რომ ეგ ადამიანი LGBT-ები არ მაგ ადამიანს LGBT-ები არ ევასებოდა მისეს იცი რატო არ ევასებოდა
იმიტომ იცი რატო არ ებასებოდა რომ ქართველების არ უნდათ რომ გადმოსულიყვნენ ისე როგორც ეხლა არ მინდა ეხლა გამიმეორო რა ის როგორც იყო ამერიკაში აი ფუიმირა იდიოტები არიან ეს ხალხი რა თიანობის რაღაც გამოვლინებად რაღაც ნაწილი გაღიზიანდა რომ რატო თქვათ არის თქვათ ამხელა გლოვა მე ვერ ვიტყვი რომ საზოგადოება იყო ერთნიშნად ასე ვთქვათ ვა არ მინდა ხა გინებაზე წავიდი მაგრამ აი თქვენ მართლა ბოდიში და ყალებო მართლა აი მე არ მინდა რა ცოტა შევიდინო რა მე აი უკვე ამათი ლაპარაკიც უკვე აღარ მინდა აი გაჩვენდით რა ხო ხედა წესიერი რაღაცას არ ამბობთ რა ფუიმე ვა ჩემი რა აი ესეთი ხალხი რომ მეტყვიან მე რომ იმას რომ რატო არის რატო იყო მე გეტყვი ხა მიზეს რატო იყო ეს ადამიანი ცუდი ესე იგი ეს ადამიანი არ იყო ერთმოწმუნე იმისგან რომ ადამიანი უნდა იყოს გეი ან ადამიანმა ბუდიში და ერთ ადამიანს ეხლა მოიცა ეს კაცი და ქალი ანუ კაცი და კაცი ერთმანეთი უნდა ბუდიში და მოხნან ამაგას არ უჭერდა ხარს ვაიმე ბიჭო წადით რა აი მე ბონდი გადაშენით რა გთხოვთ რა აი დინოზავრებით გადაშენით რა აი ნერუსი გამიჩინეს უკვე ხახო აი ამათ ჭლიქი აღარ მაქვს უკვე რა აი მაგარი კრიჯი ვიდეო გამოვიცი ხა მეგობრებო და თავი შევიკავოთ რა იმიტომ რომ აი უკვე ტვინის უჯრედები დამეკარგა რა აი რა თქვა უკვე აღარ ვიცი ნუ მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მინდა გთხოვოთ რომ აი თუ ბონოდე ამას უყურებთ ბოდიში და აი თქვენი ტვინების აი როგორ გითხრათ რა აი უჯრედების დაკარგვას ბოდიში უნდა მოგიხადოთ და კარგად მოზანებოდეთ რა ბოდიში უნდა მოგიხადოთ იმის გამო რომ აი ტერორისტული აქტი მოახდინა ჩემმა თაობის წევრმა აი ვიცი ხა საბოდიშო არაფერი არ მაქვს მე მაგრამ აი მე ბოდიში გიხდით აი ჩემი თაობის წევრი იყო და ჩემი თაობაში რატო ხდება ეს ყველაფერი აი ტერორისტული აქტებს რატო აკეთებთ ხალხო აი არ ვიცი რა